მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე მიდაგესაუბროთ ქართული სამეფო სამთავროების გაერთიანებაზე. მერვე საუკუნის ბოლოს აღმოსავლეთ საქართველოში ჩამოყალიბდა ფეოდალური სამთავრო კახეთის საქორეპისკოპოსო, სადაც ქორეპისკოპოსი სამთავროს წინამძღვარი გახლდათ, ხოლო წანარები ამ სამეფოში მცხოვრები ხალხი. კახეთის საქორეპისკოპოსოს აღმოსავლეთით წარმოიქმნა ჰერეთის სამეფო. მერვე საუკუნის დასაწყისში იწყება აფხაზთა საერისთავოს გაძლიერება. მერვე საუკუნის მეორე ნახევარში აფხაზეთის მთავარმა ლეონ მეორე მისარგებლა ბიზანტიის დასუსტებით და დახმარებისთვის ხაზარებს მიმართა. დროთა განმავლობაში აფხაზებმა კონტროლი დაამყარეს მთელ დასავლეთ საქართველოზე. სამეფოს დედაქალაქი ქალაქ ქუთაისში იყო. ყველაზე გვიან ჩამოყალიბდა ტაო-კლარჯეთის სამთავრო. არაბებთან წინააღმდეგობის გამო მეცხრე საუკუნის დასაწყისში ქართლის ბოლო ერის მთავარმა აშოტ ბაგრატიონმა მიატოვა ქართლი და თავის ოჯახთან და მომხრეებთან ერთად სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს კლარჯეთს შეაფარა თავი. აშოტმა აღადგენინა ვახტანგ გორგასლის დროს დაარსებული არტანუჯი და თავის რეზიდენციად აქცია. აშოტ ბაგრატიონზე ცოტა ადრე დაიწყო ამ მხარეში მოღვაწეობა უდიდესმა სასულიერო პირმა, გრიგოლ ხანძთელმა. ბიზანტიის იმპერატორმა აშოტს კურაპალატის ტიტული მიანიჭა. 888 წელს ბაგრატ კურაპალატის შვილმა ადარნასემ მიიღო ქართველთა მეფის ტიტული. ამ დროიდან ტაო-კლარჯეთის სამეფოს ქართველთა სამეფო ეწოდა. ივანე მარუშიძე აფხაზეთის მეფის ერისთავი იყო. მან კარგად იცოდა, რომ შექმნილ ვითარებაში, ვისაც შეეძლო საქართველოს გაერთიანება, იყო დავით მესამე ბაგრატიონი. ივანე მარუშიძემ დავით შესთავაზა, ან თვითონ დაეკავებინა ქართლი, ან მისი მემკვიდრე ბაგრატი დაესვა ქართლის გამგებლად. დავით კურაპალატიშვილი არ ჰყავდა. დავითმა იშვილა და მის მემკვიდრედ გამოაცხადა ბაგრატ მეორე შვილიშვილი, ბაგრატ მესამე. ბაგრატ მესამე სრული კანონიერი უფლება ჰქონდა ყოფილიყო საქართველოს გამოერთიანებელი. გარდა იმისა, რომ ბაგრატი დავით კურაპალატის და ბაგრატ მეორის მემკვიდრე იყო, ის ამავდროულად აფხაზეთის მეფის უსინათლო თეოდოსის დისშვილი იყო. ამიტომაც მას ეკუთვნოდა აფხაზეთის მეფის ტახტიც. 965 წელს დავით მესამე უფლისციხეში ქართლის გამგებლობა ბაგრატს გადასცა. 968 წელს დავითმა აფხაზთა მეფეს ბაგრატ მესამე აკურთხა. 980 წლიდან სრულწლოვანი ბაგრატი დამოუკიდებელ მეფობას შეუდგა. ბაგრატმა დავითისგან მიიღო ტიტული მეფე ქართველთა. ამიერიდან ბაგრატ მესამე იწოდებოდა მეფე აფხაზთა და ქართველთა. 1008 წელს გარდაიცვალა ბაგრატის მამა ბურგენი და მისი სამფლობელოებიც ბაგრატს დარჩა. ამის შემდეგ ბაგრატმა კახეთის და ჰერეთის შემოერთება განიზრახა. 1010 წელს ეს შეძლო. ბაგრატ მესამე უკვე იწოდებოდა მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა და კახთა. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ 1014 წელს გარდაიცვალა გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე, ბაგრატ მესამე. მეფე მის მიერ აგებულ ბედიის ტაძარში არის დაკრძალული. თუ მოგეწონა ვიდეო, დაალაიქე და გამოიწერე ჩემი არხი.